შავი ქლიავი, ყველაზე ძლიერი ბუნებრივი ანტიოქსიდანტი. გაიგეთ რა დაავადებებისგან გიცავთ ეს ჯადოსნური ხილი. ყველას გვსმენია შავი ქლიავის სასარგებლო თვისებებზე. ის ითვლება ერთ-ერთ პირველ კულტურულ მცენარედ. მწიფე ქლიავი შეიცავს 113 მილიგრამ კალიუმს, რომელიც არეგულირებს სისხლის წნევას და ინსულტის რისკს ამცირებს. შეიცავს ასევე სორბიტოლს და ისინინს, რომლებიც ხელს უწყობენ საჭმლის მონელებას. დაკვირვება მაჩვენა, რომ ქლიავი შეიცავს ორჯერ მეტ პოლიფენოლის ანტიოქსიდანტებს. იაფი ავია ბილეთები, ავია წერდილი ჯი. ვიდრე პოპულარული ნექტარინები. იგივე ვაშლატამა და ატამი. მოწითალო-მოლურჯო ფერს აძლევს ანტიოქსიდანტი ანტოციანინი. ეს ნივთიერება ამცირებს გულ-სისხლძარღვთა დაავადებისა და კიბოს რისკს. 2-3 ცალი სისტემატური მიღება ორგანიზმს აწვდის საჭირო რაოდენობის ანტიოქსიდანტებს. ასევე ქლიავი შეიცავს კოფეინის მჟავას, რომელიც კვებავს ძვლის ქსოვილს და მცირდება ოსტეოპოროზის საშიშროება. ხოლო ნედლი ხილი ან მისგან დამზადებული ჩირი აღადგენს უკვე დაზიანებულ ძვლის ქსოვილს, ანელებს დაბერების პროცესს. აქვე გეტყვით იმასაც, რომ შავი ქლიავი შეიცავს მცირე რაოდენობით შაქარს, ამიტომ მისი გამოყენება გვიცავს მეორე ტიპის დიაბეტისგან. ერთი მწიფე ქლიავში 30 კალორია. 2-3 დღის განმავლობაში მისი მიღება ნებისმიერი რაოდენობით და გაკლებინებთ წონაში 2-5 კილომდე. შეიძლება მხოლოდ წყლის დალევა. ქლიავი სავსეა ანტიოქსიდანტებით. ის კვებავს ტვინის იმ უბნებს, რომლებიც პასუხისმგებლები არიან სწავლასა და მეხსიერებაზე. სისტემატური მიღება პროფილაქტიკური საშუალებაა ალცჰაიმერის დაავადების წინააღმდეგ. შავი ქლიავი შეიცავს ვიტამინ B6, რომელიც ხელს უწყობს ნერვული იმპულსების სწრაფ გადაცემას და ეხმარება ნერვული სისტემის სწორ ფუნქციონირებას. დიდი რაოდენობით შეიცავს ამინომჟავა ტრიპტოფანს. ის სეროტონინის გამომუშავებას უწყობს ხელს, რომელიც 7 ძილზე, კარგ განწყობაზე და კონცენტრაციაზეა პასუხისმგებელი. ქლიავი შეიცავს C-ვიტამინის დიდ რაოდენობას, რომელიც აუცილებელია იმუნური სისტემის გაძლიერებასა და ინფექციისადმი წინააღმდეგობის გაწევისთვის. ქლიავი და მათი პროდუქტები სასარგებლოა ორსულობის დროს, ვიტამინებისა და მინერალების სიმრავლის გამო. ეს კომპონენტები მნიშვნელოვანია ნაყოფის თვალის, ძვლებისა და ქსოვილების ფორმირებისთვის, დედის უჯრედების ჯანმრთელობასა და ბავშვის ჯანმრთელობაზე. საბოლოოდ კი მისი მრავალმხრივი სასარგებლო თვისებების გამო აუცილებლად უნდა დაიწყოთ ამ საოცარი ხილის რეგულარული გამოყენება. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. კითხვები დაგვიწერეთ კომენტარებში. იაქტიურეთ, რომ უფრო მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ.